Ქალაქის მუნიციპალიტეტის მუნიციპალური ნაკენების მართვის უწყვეტი გეგმის დაფიქსების შესახებ. მოხსენებელი ბატონი იმზა კურაძე. Საქართველოს მთავრობის დადგენების შესაძლებლობის თანახმად მომზადდა ნარჩენების მართვის პროგრამა. ეს ევროკომისია ითვალისწინებს აღნიშნული პროგრამის მომზადებას, ახლა სტრატეგიული გეგმა 2030 წლამდე, მათ შორის ხუთწლიანი გეგმები. ამჯერად მომზადდა ხუთწლიანი გეგმის პირველი ეტაპი. Განსახილველად გადაგზავნილია გარემოს დაცვაში და პროცედურა ითქოს, რომ საგრძნობლად განიხილოს ასე ამ ეტაპზე. შემდგომ მოხდება კიდევ გაგრძელება, რომ დახვეწა ტრენინგები ტარდება ზუგდიდში, სპეციალისტები შეერთებიან ექსპერტები და ეს ძალიან სერიოზული საკითხია. Ესე იგი, მისი პრაქტიკული განხორციელება მთავრობის თომაზე მოხდება მისი განხილვა და ასე ვთქვათ, სანქციებზეც კი არის საუბარი, თუ მის ვერ განახორციელებთ, ანუ წარმოადგენთ ის პროგრამა, რომელსაც განახორციელებთ. მაინტერესებს ჯარიმების ნაცვლში არის გასაზრული. აი დაუშვებ მოსახლეობის აღსაზრდელი აღმოჩნდა. ხია, ხელოვნურად ჯარიმები იქნება, ამის გრაფიკი არსებობს ნარჩენების მართვის კოდექსია, თავრობის მიერ მიღებული და ამის შესაბამისად მუნიციპალიტეტს უფლება აქვს ჯარიმების შემოიღოს საკრებულო დაანტისებს. ანუ ზედამხედველობის სამსახურია. ეს იქნება ალბათ აიტან, რომელიც ახლა შეიქმნა ასია ხოლგან დასუფთავების აიპერო არის. და იქ შეიძლება ჯარიმების აიპის აქტის საფუძველზე დაწერს ზედამხედველობის სამსახური? ზედამხედველობის ჯგუფი მასთან იქნება. თვითონ ამ აიპში იქნება ზედამხედველობა. აიპში იქნება თვითონ ის მის დაწერა. და მას ექნება აქტის შედგენის უფლება. ტიპური ფორმა დამტკიცდება საკრებულოს. ამას წარმოგიდგენთ შემდგომი ეტაპზე და ამას რა შემთხვევაშია ჯარიმები? აი რა შემთხვევაშია ჯარიმები? ნიუ ბატონ ნაგასახლების შექმნა თუ და ქუჩაში დაგაგვიანება, მოსაკრებლების დაგვიანება გადახდეს. წესი პროგრამა. ამას გავიჟე, ესე იგი შე ნაგვის გადასახადის შემგროვება ევალება აიპის და იქნება ეს ეს აღსრულება. ეს კარგი მოქალაქე დაჯარიმდება და უშენ მაგრამ თუ არ გაიტარა და უშენ ვისაც ევალება ის ნაგავიდროულად ისიც ხონდა დაჯარიმდეს თუ როგორ ეს თავისთავად და ამას რომ განაგებს თუ დაჯარიმებს გარემო დაცვის სამინისტროს არა ხშირად არის რომ დარჩენები არ გაქვს დროზე და და ამას ისევ აღვიარე. და როგორ დაარეგულირებს ამას? ანუ ძალიან რეპრესიული რეგულაციები ძალ შექმნათ ახლა მოქალაქეებს. არა, ამით არ იქნება. მანამდე ეს ხუთი მუშაობს მოსახლეობასთან, რომ შეაჩვიოს ამ პროგრამას. ეს გადაჭრობა ყველაფერი იზრდება. გადასახადებია. ანუ ჯარიმ არა თვითმეზანი. ხოდა, ახლა ჯარიმებზე წკიდევ ახლა ნუ იჩქარებ ჯარიმების შემოღებას, ჯერ და თვითონ სამსახურმა დაალაგოს მისი სტრუქტურა. ესე იგი, მოაწეს რიგოს, რაც ეხება მას, ხო? რაც ეხება მას ყველაფერი მოაწეს რიგოს და დროულად გაიტანოს ის ნარჩენები და შემდეგ სუფთა ქალაქში და სიცოცხლე სავსის ქალაქში და ხამსის სუნით სავსე ქალაქში თუ ვინმე რამე დაანადგენა, გიბატონო, მე შეიძლება ამაზე ფიქრი. როდესაც ხამსის გადამზიდი მანქანები ბატონ გოჩას ოთახებს ხელშეშო დაიმარა, მაგრამ ის მარტო პრობლემა არა. და როგორ დაგვრიან დარჩენებს და ხამსის ტრანსპორტირების პერიოდში ხო ყველაფერი მოწესრიგება მე გადადით მოქალაქეების დაჯერებებაზე თუ ვინმე დაგვია აი ამ ხრივ სიტუაციაში ჩვენ დავწეთ აქ ჩარიმებით და საზოგადოება ინფორმირებული არა რა ზე უნდა დაჯარიმდეს აი ცნობიერებებ მოსახლეობაშიც ასამაღლებელია მაშინ მეთანხმებით რომ ეს არ არის ესეთი მარტივი საქმე ძალიან ვრცელი და ფული საქმეა, იმიტომ რომ საზოგადოებაც უნდა მიეჩვიოს ამას, ცნობიერებაც უნდა ამაღლდეს და ინტენსიური კომუნიკაცია უნდა ქონდეს მოსახლეობასთან. ერთი რაღაცა მაგვირებს კიდე ცაიში რატო შენდება, იმიტომ რომ კურორტული ზონა და ნაგავგადასამუშავებელი ქარხანა ცოტა სხვა რაღაც სპეციფიკურ სულსაც გამოსცემს ყველაფერი და იქ რატო შენდება ძალიან მაინტერესებს. თავრობას ვეკითხები ალბათ ხო თქვენ. აი ეს პირველი ეტაპი რას მოიცავს და ეს ჯარიმები აბსოლუტურად ბატონო? კარგია ჩვენ თან როა შენდება. ჩვენ გვაქვს აკლარისის სულ. არა, ჩვენ რო სულიყო ისო ის მოიშო. ჩვენთან კი არა, არა. ეხა მარტო ფოთი, კი ბატონო, ფოთი დაიწება ჩვენი სამშობლო, მაგრამ ეს არის ზონა საკურორტო, სამკურნალოდ, ოდიდან ჩამოდიოდა ხალხი, თელი საბჭოთა დიახია. ცხელი წყლები თვა ცხელი წყლები არის და ძალიან საკურნალო ის არის რა. ავლიმოლოგიური თუ აბარა კურორტია ზონა საკურორტო ზონაში ეს რატო შენდება ძალიან მიყვერს ის პირველი ეტაპი მაინტერესებს რა ეს ადგილი შეარჩია გერმანელმა სპეციალისტებმა ევროპიდან იყო მოწვეული და მათ შეისწავლეს იყო სხვა ვარიანტები მაგრამ აღმოჩნდა ეს ყველა საუკეთესოა ანუ ჩვენ უნდა ვენდოთ ექსპერტებს მათი გადაწყვეტილება აუშა ჯგუფა უნდა ჩვენი ქალაქის ინტერესები უნდა
დაიცვას იმ თაგობასთან ერთად მუშა ჯგუფიდან მე აქ ისე ახლა აქ ლამაზა ჩანს ყველაფერი ასე რა ისე მარტივად აქვს რა მე როდესაც საუბარი არის ცაიში ამის გაკეთებაზე ჩვენ უშო საუბრობთ ამაზე ჩვენი ვალდებულება იქნება და ჩვენი გადასახდელი იქნება ეს თანხები რომელიც უზრუნველყოთ ფოთიდან ცაიშამდე ტრანსპორტირებას ამ ნარჩენები ასე რომ ასე მარტივითება არა და მე კითხონა მაგ თქვენთან და იმ თანხებს იმუშავებს რომ მაქსიმალურად დაიცვათ ის ინტერესები რაც ჩვენი ქალაქისთვის იქნება საკეთებელი სკოტ დაგადებითი ის მომდანია ცაიში წაღება მე გეტყვი თქვენი თანამოაზრე იქნება აბაშა თქვენი თანამოაზრე იქნება სენაგი იმიტომ რომ ა ესტია თუნდა რა ვიცი ახლა ის ისა და ვიცი მუნიციპალიტეტი შეიძლება გაცხობა იმიტომ რომ ჩვენზე უარეს გომარეობაში აღმოჩნდა როგორც გუშინ ვისაუბრეთ აბაშა და კალედიხა და ქოროც ასე თქვა ჩამოსოთანი როცა ნაგავდე ჩვენი გადასახდელი იქნება არ უნდა იყოს ჩვენი გადასახადი. ფოტაშორის ფოჩი რო არის ნაკვის ამოღებასთან დაკავშირებული გონიზებები თარდება. არა, ფოტოლოგებთან თვილის აღგულისო ასეთ ქალაქში არა, ესეთი ეფექტური ამოღება ნაკვის მოსაკრებებით 9 მილიონში მოდის ერთზეში როგორც ვიცი და ერთი თხოვნა მაქვს უბრალოდ რომ გაითვალისწინოთ ეს რომ ქალაქის ინტერესები იყოს დაცული იმ მუშა ჯგუფში, რომელიც აღმოჩნდა ხუთიანი დეგმა იყო.